მოგესალმა ვითეს არის გადაცემაში შენს გოდავისიოცა და არმისი ძამხალი ქეთი ფოტოა გაახავე თავისუფლ ჟურნალისტთა საქმის მოხალისე ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა საკმაოდ აქტუალური შეიქმნა ბოლო პერიოდში თვითმმართველობის მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებით ქალაქში პოლიტიკური პარტიების გააქტიურდნენ როგორია წინა საარჩევნო გარემო როგორ პირობებში უწევთ მუშაობა მიდიან საზოგადოებრივ ორგანიზაციებს მინდა როგორ იყენებს ადმინისტრაციულ რესურსს და როგორ ურთიერთობენ საარჩევნო სუბიექტები საზოგადოებებზე ამ საკითხებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენს გადაცემაში ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან ჟურნალისტი ჯაბანელიძე და საერთაშორისო გამგზავრება საქართველოს ბათუმის ოფისის კოორდინატორი მაკას ჭკატლა მადლობა მოგცემთ სტუდიაში მოგზენებისთვის მაყურებელს კი შევახსენებ რომ გადაცემა მზადდება თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის პროექტის ფარგლებში ახალგაზრდებში დემოკრატიული იდეების პოპულარიზაცია რომელიც მხარდაჭერილია ნედის მიერ ასევე მაყურებელს აქვს საშუალება ჩაერთოს გადაცემის მსვლელობაში მოსაზრებები ქართული შრიფტით გარკვეული შედეგის მომცემი ინფორმაციის გაზიარების თვალსაზრისით. რაც შეეხება ბატონ იერმაკოვის მის პერსონას წინასაჩუნ პერიოდში, რა თქმა უნდა, კარგია ის დაბეული თავმოვიდან და მანავე ხუბავის ხაზინის როლს კანონის მოთხოვნა არ ყოფილა და ასევე მისი პოლიტიკური ნების ნამოხატულება. ჩვენი მისასალმებელია ეს ფაქტი, თუმცა ამავდროულად უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ სულ რაღაცა პოლიტიკური კადრი გადადგა ვილემას ასე ვთქვათ რეგისტრაციაში გატარების გულისხმობა ექნებოდა. თქვენ მოგეცნებათ, რომ საარჩევნო კოდექსის თანახმად კანდიდატებს მიიღებენ მონაწილეობას თვითმმართველობის არჩევნებში, უნდა დაიარონ რეგისტრაცია ცისკოში, არჩევნების დღეს არაუდიალი საფრთხით ადრე. შესაბამისად 15 ივნისს დადგა არჩევნები 15 მაისს მოვიდა და როცა 15 მაისს დადგა და როდესაც უნდა გადადგნენ ისინი რეგისტრაციაში ცისკოში ოფიციალ კანდიდატებად. რაც შეიძლება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას და ის მიგმას ძალიან ძნელი გაიმიჯნა ანანჩოვის გიორგი ერმაკოვი როგორც საჯარო მოხელე ან შემთხვევაში მიღების მოვალეობის მსრულებელი და გიორგი ერმაკოვი როგორც ქართული ცნების კანდიდატი ბათუმის მეურვეობაზე იმიტომ რომ ის მსვლელობა ყოველგან სადაც ასე ვთქვათ ბათუმის თვითმმართველი ქალაქის მერიას ჰქონდა განხორციელებული პროექტი ან მიმდინარეობს პროექტის განხორციელება. არა, სამართლებრივი რა თქმა უნდა ჰქონდა, მაგრამ მე ხაზს მოსწრებას რომ სამწუხაროდ საარჩევნო კოდექსი ისე არის მომდებული მარტივი ძალის კანდიდატებს, რომ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ორგანიზაციის როგორც აკვირდებით არჩევნებს არ არის საშუალება რომ დაადგინონ კონკრეტული სამოქალაქო დაბოლოება და თქვათ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება თუ თქვათ ასე შემდეგ. მე ვისურვებდი რომ შემდგომში კანონმდებლობა ისე დაიწყოს რომ ამგვარი გაორების ამგვარი ასე ვთქვათ აღრევის ფუნქციების საშუალება არ ქონდეს კანდიდატებთან ამორჩევის ქონდეს ხოლმის აქტივობა სახეზე რა აქტივობას მოდის მისი ოფიციალური შტაბიდან. მე გავხსნები ერთ ფაქტს მაგალითად ცოტა გამიკვირდი საუბარი მაგრამ საინტერესოა რომ თქვენ გახსოვთ თავად ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი წარმომადგენლების მიერ გაკეთებული ფილმი რამდენიმე თვისი როდესაც მათ დასწეს ბაბი ნორმატოს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების გამო და მოუშველიეს ფეისბუქის გვერდი ერმაკოვი ბათუმის მერის კანდიდატი და ისინი ამბობენ რომ ამ გვერდზე აკეთებულია ფოტოები როდესაც გიორგი ერმაკოვი ასრულებს მერობის მოვალეობას ბათუმში საუბარი იყო საჯარო მოხელეების დაჯილდოებაზე ბიბლიოთეკაში მაგალითად ბიბლიოთეკის სამშენებლოს დაჯილდოებაზე ბაღში შეხვედრაზე კიდევ სხვა 9 დღის მემორიალთან მოყოლებით მისვლას და ასე შემდეგ. ნახე შეიძლება ითქვას რომ დაკვირდება საფუძვლიანი იყო მათი დაგება მაგრამ სამართლებრივად არანაირად დაბრუნება არ დაფიქსირებულა. თუმცა დღესაც ამ
განცხადების შემდგომ გახდა ეს ფეისბუქი არ იძებნებოდა შემდგომ გიორგიევმა ეს განცხადება მოყვა მას რომ ის არნაირად არ იყო ჩართული ამ ფეისბუქის შექმნაში მის ადმინისტრაციაში შესაბამისად არ შეიძლება იმ გამოდაზდეს რომ აი მის აქტივობას როგორც საჯარო მოხელისას იწერებს როგორც კანდიდატისას მაგრამ დღეს მოხდეს უკვე სხვა ფეისბუქი სადაც ასევე აკრთულია გიორგიევი თუ ეს ფოტოები დარჩა 15 მაისის შემდეგ ამ ვებზე ან მას შემდეგ რაც მაშინდელაც ქისხოში გადაგება ის შეგეს გამდადი ეს უკვე ნამდვილად იქნება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება თუ ასეთი მიდგომა გაგრძელდა მიდგომას გულისხმობ რას როცა რატომინემა გოლი მიიღო კონკრეტულად მას სადაც პროცახოცილებს მერია სადაც იქნებიან ამატომი საჯარო უწყების მოხელები სადაც იქნებიან სამიჯოტო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ის გამოიყენებს ამ ტრიბუნას მისთვის საკუთარ პოლიტიკური სლოგანები და დაბადებები დააჟღერს მომენტულია თუ სერიოზული დაგაჩნდება და ცელულები ცუ თქვა ის ადმინისტრაციული რესურსი დეტა კიდევ ერთი პრინციპში ალბათ მაინც პროგრამებს როგორც დამოკიდებული სხვა სხვა ტიპის სუბიექტების იქნება სტუდია აქვს ორპარტი ასე საკუთარ ინფრასტრუქტურის კოალიცია ფაქტორისთანაც და ერთიანად ჩვენ ის გაგეთება შეგვიძლია ეს არის ის რომ მაქსიმალურად სწორი მომენტები გავაკეთოთ როგორც გიზნათ ინისის რომ ეს შეიძლება რეკომენდაციები დროზე გადავიზარდეთ ეწყობათა შორის კომისიას და ცესკოს და უკვე ცესკოს გადასაწყვეტ ერთამეთქვათ ის მიმართ გამოიტანს გადაწყვეტილებას დაჯარიმების შესახებ ხოლო თუნდაც სხვა კანდიდატურის მომცნის შესახებ მადლობა და მოხდა სხვა კანდიდატთა დაკავშირებით დაგვბრუნდებით აუცილებლად ჩვენს მინდა მიმართა როგორც ჟურნალის პრინციპში ბოლო წინის არჩევნების პერიოდში მოგვიწია მუშაობა სხვადასხვა პოლიტიკურ სუბიექტებთან სხვადასხვა კანდიდატებთან თუ შეგვიძლია გაუპარალელი წინას არჩევნო პერიოდებთან დაკავშირებით პერიოდებსა და ახლა ბოლო წინის არჩევნო პერიოდ შორის ან როგორ შეიცვალა სიტუაცია უკეთესობისკენ უარესობისკენ რამდენად ღირებია რამდენად გამჭვირვალეები არიან შენთან ურთიერთობისას რამდენად თანხმდებიან გადაცემაში მას დროზე უფრო მეტად რომელი კანდიდატები აქტიურობენ რომელი პარტიის წარმომადგენლები აი დაახლოებით მოკლე მიმოხილვა რა გააკეთა დაგჭირებით. დიდი მადლობა წვეულისთვის, თორემ თქვენ სტუდიაში და იმედია, ამინდა გესურთ პეური წარმატებული კადენცია მომეთეში, რაც შეხება მიშოვნის პრობლემას, ძინავ ჩემი ისეთ პრობლემებს, რაც ანცელსაც. მეც. და მაშინაც მიწევდა უჭერდა პოლიტიკურ სუბიექტებთან, ჩემი აზრით არ არის მნიშვნელოვანი სხვაობა, გახსნილობის თვალსაზრისით, ამის უფრო მეტად გამჭვირვალეები იყვნენ, უფრო მეტად იყვნენ მიდგმული რომ ან ვთქვათ რაღაც კითხვებს გასცემ პასუხი ამ კითხვით რეალობა არ შეცვლა. დღესაც თუ შევეთ ჩვენ ვთქვათ ცესკოს გვერდზე ან შესაბამის რაღაც აიტებზე გვარი ვორჩი და ასე შემდეგ ვერ ნახავთ რომელიმე კანდიდატის ან კლუბის კანდიდატის წინასაარჩევნო პროგრამას. არ შეგვიძლია ჩვენ რომ გავეცნოთ ვთქვათ მათი წინასაარჩევნო დაპირებები რა არის, რა არის მათი პლატფორმა, იდეოლოგია და რა გზამილი აქვთ მოსახლეობასთან. ასევე იგივე კვალიფიციურ პოლიტიკურ სუბიექტებს დიდ საკმეთ ინაცელს არ ყავთ რეგიონში წარმოადგენლობა აჭარაში და მათი წარმოადგენლობა დაბაც ისინი აქტიურდებიან ხოლმე ძირითადად არჩევნების პერიოდში. ასევე ძირითადი ტენდენცია რომ ამ პირები არჩევნებს დაწყების განმავლობაში არც საქართველოს პროცესში არც პოლიტიკურ პროცესში არჩევნები მოდის გააქტიურდებიან რაღაც სამბობენ და არჩევნების შემდეგ როცა ბერკავენ უკვე ისევ ისინი თქვა დავიწყებენ საზოგადოებას და ავიწყებენ თავსაზოგადოებას ან აღარ ჩანენ ისე ხო? რაც შეეხება თავად კოალიცია ქართული ცნებას, ჩვენ ძალიან ბევრი ვეცადეთ აი დღემდე, რაც უკვე დაიწყო ეცინას არჩევნ რაღაც სამზადის სიების შექმნა ასე შემდეგ რომ გაგვეგო კოალიციის თქვა შეგვიძლია ხდებოდა როგორ ადგენენ ისინი პოლიტიკურ სიებს, პროპორციულ სიებს, ასე როგორ არჩევენ, რა პრინციპით არჩევენ მაჟორიტარებს, როგორია ძალთა თანაფარდობა კოალიციაში, იმით რომ მოგვესალმოთ 6 პარტია კოალიციაში გნით, მაგრამ ვერ მივიღეთ ინფორმაცია ასე თქვა ამ კოალიციაში. ჩვენ არაერთხელ შევთავაზეთ თავად პარტია ქართული ოცნების ხელმძღვანელს აჭარაში ლაშასერებიძეს მოსულიყო კადეცემაში, ასევე კოორდინატორის კოალიცია ქართული ოცნების რომ მოსულიყო კადეცემაში, ასევე სხვა ლიდერებს, მაგრამ პრაქტიკულად ეს თემა არის დახურული. შეგეძ რა ხდება? ну акцелия დღეს ვერ მოვარდ ხალხებად ეხა ზებების უნდა შეჯერდეს ასე არის ძირითადი ბიზნესი რაც ახადება ჩვენ და შეჯერდეთ თეატრთან ჩვენ არ ვიღებთ მაინც გადაწყვეტილებას რეგიონში ასე აჩვენებს იმას რომ თვითმართველობის დონეზე
მოხდებას მიღება პარტიებსაც და ძირითადად ეს თემა უფრო იშლება სხვა რომელიმე პირი თუ რაღაცას განაცხადებს თქვენი მზია საფარი ალბათ გეხსენებათ თქვენ ამის შესახებ ის იყო კენდის ორგანიზაციის წევრი კვატერ კანტონი 80-ის და მან გააპროტესტა ერთი აღმოჩნდა ვინც გააპროტესტა ის რომ რეალურად ის მას პარტიის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე. ანუ მან თქვა რომ ჩვენ ისე ავირჩიეთ ბრჭყალებს შეთავმჯდომარე, რომ ჩვენ ამის შესაძლებელი ვიცით და ფაქტობრივად მანდატებიც კი არ აგვიწევია ხელში და ოქმი ამ სისტემის ოქმი გაყალბდა. ცხლებს გაბატონ მისია საფარიძე და ამის პასუხს გასაცემოდა ჩვენ ვერ მოვიყვანეთ სხვა კოალიციის სხვა წევრები. ასე რომ ანგარიშვალდებული გახდა უფრო თქვენ საზოგადოება ვერ მიტყვი კოალიცია ქართულის ნიშნის შემთხვევაში. ბუნებრივია ნაცმოძრაობა უკვე უარს აღარ აცხადებს, იმიტომ რომ ეს უკვე ოპოზიციური პარტიის რეჟიმში გადავიდა და აღარ მახსენდება უკვე ესეთი შემთხვევა, რომ ნაცმოძრაობას ეთქვას უარი. მაგრამ დაუკვირდება ქართულის ნიშნებზე ეს დაახლოებით იგივე სიტუაცია, ანუ ანგარიშვალდებულების კუთხით ვამბობ, როგორც ეს ქონდა ნაცმოძრაობას წინა პერიოდში. შენ როგორც ჟურნალისტის შეფასება როგორია? რა არის იმის, რომ ისინი არ გამოდიან კონტაქტი ისე თავისუფლად, როგორც უნდა გამოდიან? არის მიზეზი ის, რომ არ არის შესაბამისად დეცენტრალიზირებული მათი უფლებამოსილებები და ვერ იყენებენ ამ პოლფერს, თუ იმიტომ რომ არ გააჩნიათ მათ ამის პოლიტიკური ნება, რომ გამოხატონ ან ეშინიათ კითხობზე პასუხის გაცემის, ანუ რომ რა პრობლემას ხედავ უფრო მეტად და რა რეკომენდაციას მისცემდი საკუთრებად? ხო, ნუ სურვილი რა თქმა უნდა არის დიდი, რომ ისინი მათ ჩათვალონ რომ საზოგადოებას უნდა ჩააბარონ ანგარიში. ძალიან ცუდაა, რომ ანგარიშის გასაწევი ვერ გახდა საზოგადოება და ასევე მედია მნიშვნელოვნად. მათ აქვს თუ არა სურვილი შენ ან თქვენ განსახედ როგორია? ანუ მათ აქვს სურვილი და ვერ გამოდიან, თუ უბრალოდ არ არის ამ პოლიტიკური ნება და ცენტრალიზებულად ვერ ხდება კომუნიკაცია არ აქვს ცენტრად და შესაბამისად ამიტომ ვერ მოდიან, თუ რატომ თქვენი ეს? ხო, ნუ შეხოში გააჩნია პერსონებს, მე ფიქრობ, იმიტომ რომ ზოგიერთ პერსონას ვისაც ვიცნობ საკმაოდ ახლოს, ანუ ეთერს მიღმაც, ვიცი რომ მათ აქვს სურვილი რომ ისაუბრონ ეთერში, ესაუბრონ ხალხს, მაგრამ არის რაღაც თემები, რაზეც საუბარი მათ სწორედ პარტიული ნიშნით თუ პარტიული რაღაც აქტივობის გამო არ აქვს, მაგრამ მთლიანობაში რომ ხედავდი აი ხა იმის სურვილს რომ მოდი ჩვენ ძალიან გამჭვირვალეები ვიყოთ და ყველა კითხვას გავცეთ პასუხი, ეს სურვილი არ ეთყობათ მაინც პოლიტიკოსებს აქტიურად და ძალიან ცუდია რომ ეს ასეა. ალბათ იმიტომ რომ არსებობს შეკითხვები რომელსაც პასუხის გაცემა ნუ რთულია. ხო, ალბათ ან ნუ დააჯერო და გამეჯერებელი არგუმენტი გქონდეს, ძალიან რთულია და ამ კითხებს ყოველთვის გაურბის ხელისუფალი, ეს არ არის რაღაც უჩვეულო მოვლენა. თავარია ჩვენ გავხდეთ ანგარიშის გასაწევი რომ მათ გაგვიწიონ ანგარიში და ჩაგობარონ, თქვა თუ გითხრან რეალურად რას აკეთებენ, რას აპირებენ, რა არის მათი გეგმა ნაკამდე რა გააკეთეს, ხო? ანუ ეს კითხებზე მივიღოთ პასუხები. მახაზ ის რა თქვენ მინდა დაგიბრუნდეთ გიორგი ერმაკოვის ფონზე პრინციპში შეგვიძლია დავასკვნოთ რომ სხვა კანდიდატები მეტნაკლებად არათანაბარ პირობებში აღმოჩნდნენ თუმცა მაინც როგორია თქვენი დაგირების შედეგები როგორ პირობებში უწევთ მათ მუშაობა ანუ გულისხმობთ სხვა დანარჩენ კანდიდატებს ყოფილი თუ არა მათი დისკრიმინაციის რაიმე შემთხვევები ყოველ ყოფილი შემთხვევები რომ მათ შეუზღუდეს თავიანთი გამოხატვის უფლება ზოგადად როცა ვაპარაკოთ ოპოზიციური პარტიების მიერ გაკეთებულ განცხადებაზე, ყველაზე სუსტი მხარე მათი განცხადებების არის არგუმენტაცია და ფაქტები. მე არაერთი მუშინ მუშავია წინა საჩვენო პერიოდში, როგორც ჟურნალისტის შემდგომში როგორც მონიტორს, და ხშირ შემთხვევაში ვაწყდებით, რომ ხო მაღალი განცხადების უკან უბრალოდ ფაქტი არ არის. რას გულისხმობ, რომ თუ ამბობს ნაციონალური მოძრაობა, ან თქვა სხვა ნებისმიერი ბლოკი, ან სხვა პარტია, რომ აი არ მოგცეს იმის საშუალება, რომ ჩაგვეტარებინა სხდომა, როცა გავდიოდით ადგილზე, ან შეხვედრა, როცა გავდიოდით ადგილზე, აღმოჩნდა, რომ სულიად საპირისპირო სიტუაცია იყო. ან მე ჩემი თხოვნები რეკომენდაცია ექნება ყველა პოლიტიკური სუბიექტის მიმართ, რომ როცა ჟურნალისტის პრინციპზე გასაცემად ან განცხადებას აკეთებენ, ის მის სხვა პოლიტიკურ პრინციპზე ჩაშენ, ანუ ჯერ არგუმენტაცია ქონდა პარტია. რომ თუნდაც მოიცეს კონდეს ხოლმეს ჩასაჭირველი ფაქტები და დადასტურებული ინფორმაცია ამათული მოხდარის შესახებ. რა შეიძლება თავად არათანაბარ პირობებს კანდიდატებში ეს ნამდვილად არის და სამწუხაროდ რეალობა და საერთო განმეორება ისეთია, რომ ის ყოველნაირად არის მოგებული განსაკუთრებული საერთო განმეორება მართველი გუნდის წარმომადგენლებს. თუნდაც აიღოთ მედიის ამათი კანდიდატების საქმეების გაშუქების და მათ შეხვედრებს, მედიც იგი მაინც გამოდის მართველი გუნდის წარმომადგენლების საქმეების გაშუქება. იმიტომ რომ ის შეიძლება სხვაზე მეტს აქტიურობს, ესეც შეიძლება გასაშვებია შეიძლება და ლეგიტიმური მოსაზრება მაგრამ ფაქტია რომ მედიის გამოდებაში და აჭარაში მოხდა მედიის საშუალებების მიერ მედიის ინფორმაციის
ინფორმაცია საერთო აღმოსვლის გამოიცემა მაინც მათული კოალიციის საერთაშორისო ფინანსური თუმცა იმ პერიოდში ძალიან კარგად მოხსნეს თუმცა ნაციონალური ძალა აქტიურობას ახდენდა მაჟორიტარების კანდიდატებს ამთული მუშაობაში და ეს ამბავის ქვეყნიდან იგივე სასაკუთრო ყურადღების ცენტრში. მე მაინც გამოვსალოს ხვიდა იმაში განმეორებული დაიწყეს მე შევასწრე მაგრამ ეს აუდიტორიას რომ მიუხედავად დაბლობისა იმისა რომ ნაციონალური მარკეტი ქართული ეკონომიკა საერთაშორისო 2019 წლის პირველ ოქტომბერში მოვალდა შეიძლება საერთაშორისო სისტემას მოლოდო თანაბარად გარემო ყველასთვის საჭიროების დროს ეს არ შესრულებულა. მართალია 2019 წლის საპარლამენტო არჩევნებში 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში შორის მართლაც ძალიან დიდი სხვაობა არის. არათუ ჩვენ სამყაროში ჩვენ ისეთი დიდი დონის საერთაშორისო მასშტაბის ორგანიზაციების საერთაშორისო მოქმედებით ამბობენ დიდი და ასე შემდეგ ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია ის, რომ საერთაშორისო სისტემაში ისე რას მომიწვია დღემდე არის 200-მდე საერთაშორისო ოფისი, სიტყვაზე 200 ადამიანი გასაგები შეყოლე ძიჩებს, აირჩევს ერთ-ერთს საბოლოოში და ასე 1000 ადამიანი გასაგები. საუბარია ისევ საერთაშორისო ორგანიზაციის ფორმირებაზე, სადაც არიან მათური კოალიციისა და ნაციონალური მოძრაობის და წარმომადგენლები და რამდენიმე მუშაობის სპეციალისტი. ანუ არაკვალიფიციური და პარლამენტის გარეთ დარჩენილი სუბიექტი, რომელიც ვერ გადაგება ეს ზღვარი წინააღმდეგობის გამომავალი ჩვეულებრივი გამომდინარე ნაკლები არეალია დაქტილობისთვის და მათ გამოდებით ამ სტადიაზე დაფინანსებავთ იმის რომ განახორციელონ საკუთარი აქტიურობა. მომაისის მოგვარების სტრუქტურა, აი რატომ უნდა ვაფინანსებოთ რამდენიმე პოლიტიკურ სუბიექტებს, რომელთაც აკავს თქვათ ციფრაზე, თუმცა 50%-ის პარტნიორი დანიშნულია. დემოკრატიის აღმოსავლეთ პრინციპის არის, რომ არაერთ მნიშვნელობა 500,000 ბიჭოს 30,000-ის 500,000 ბიჭოს მოდიფიკაციის პროგრამაში, მაგრამ ეს არის შეცდომა 30,000-ის პარტნიორის კომპლექსური ძალას შეიძლება ჩრდილოდა თქვათ გარკვეულწილად დისკრიმინაციულ პროგრამაში. ამიტომაც მოიქმნება ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი ნაბიჯები, რომელიც გადაიღებენ თუნდაც ხალხთა წარმომადგენლების გასაზრდელი ნაბიჯები ცენტრალურ დონეზე საუბრობ იმაზე, რომ ყველა ხალხთა კონტროლი გაიხსნა შესაძლებელ კანონმდებლობ კანონში შეტანილ ცვლილებებს 2015 წელს ის რომ თითოეულ პარტიას რომელიც საკუთარ სიაში შეიტანდა ქალბატონის და ხოლმე მილათე ორ არცხანბეთში ორი მაისიდები ტრანსპორტის ქრისის ამათმოცილებათ პროცესის სამაზრო რაიმე საჩვენებელი შეიძლება ეს 30% ხოლმე შეიძლება თუმცა ციფრაზე დასახელებიდან 30%. ეს გლასია სხვადასხვაგან თუმცა ძალიან პრობლემატურია და ძალიან პრობლემას იწვევს პრინციპში აქ და გავდიდა. და ბალკეთ მე და ჯაბეს მიმართა მართლა მახსენა რომ დიალოგი ორგანიზაციების მოსაშოშოს ხრიდან სხვადასხვა პოლიტიკის სუბიექტების გაშუქების ხარისხი პრინციპში ძალიან ძალიან დიდ განსაზღვრავს ამ სუბიექტის პოპულარობას, მის რეიტინგს. მაინტერესებს თქვენი გადაცემა, თქვენი ორგანიზაცია რამდენად ზრუნავს იმაზე, რომ სხვადასხვა კანდიდატების გამოსვლა მათში შეიძლება მედია საშუალების საშუალებით იყოს დაცული პროპორციულად და თანაბრად. რამდენად ზრუნავს ფაქტორებს, თუმცა მე შეიძლება რთულია ვინც ქვეყნის როცა ხდება რეალურად მართული გუნდის მერ აშკარა დომინანტურ პოზიციაში როცა არის ძალიან რთული ამბავი. თუმცა ხელისუფლებაში და გუნდებში მისაბუთ იმის შესახებ არის არსებული დოკუმენტები, თქვათ რომელიმე სხვა ჩვენ წინასაარჩევნო პერიოდში ბუნებრივია მუშაობთ ისე როგორც ეს წინასაარჩევნო რეჟიმი შეეფერება, ანუ ვცდილობთ რომ თანაბარი დრო დავუთმოთ ყველა პოლიტიკურ ძალას. ასევე ეს ხდება თქვათ ჩვენ გადაცემაში დიალოგში, ჩვენ უკვე დავიწყეთ გუშინ და 5 მინუტში წინასაარჩევნო რეჟიმში მუშაობა, ანუ ვაცხოვრებთ საზოგადოებას მერობის კანდიდატის თავცავ და თავიანთი წინასაარჩევნო გზავნილების შემდეგაც უკვე ქნება მათ შორის დებატების სამგანელი. ბუნებრივია ყველა მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი აჭარაში, ვინც არის ახლა ბათუმში მუნიციპალის ყველაზე მოახერხებ, მაგრამ დიდი ნაწილს მათ თავაცონ საზოგადოებას. ანუ ვეცადეთ, რომ ყველა პოლიტიკური იყოს წარმოდგენილი და ყველას დაერთმოს თანაბარი დრო, თანაბარი პირობები შეუქმნათ მას და ასე თუ ისე მეტნაკლებად შეუქმნათ საზოგადოებას წარმოდგენა, თუ ვინ
ის ავაზობს მას, რომ იყოს მისი წარმომადგენელი შემდეგ საკრებულოში. იმიტომ რომ ფიქრობ ჟურნალისტი კეთის იმ ჟურნალისტების კეთის იმ სიარაზე არის ძალიან ბევრი დამოკიდებული, რომ ისეთის კონკრეტული სუბიექტი პრივილეგირებულ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეს. ძალიან დიდი მადლობა ხორკ სულთაიმის დამატება რემ რეკომენდაციის რემ რჩევის და ჩვენ ძალიან დიდი პოსპორტები არის და ძალიან დაწესებული, მაგრამ ზოგადად ფაქტი როცა მუნიციპალიტეტმა გადაწყვიტა რომ ჟურნალისტებისთვის მიეცა ეს უპირატესობა და დაიწყეს საკუთარ ჩვენია ფანტასტიკური ახორციელებაც იყო პროსტორად როგორია რამდენიმე ზონაში ჩვენი კიდევ ფანაზე დაიწყება, მაგრამ რომელიც ფიქრობ რომ სასაცილოში სადაც უკან დას სახელმწიფო კონდი, სადაც არის მუნიციპალიტეტი, რომელსაც ყოველთვის სახელმწიფო მიმართ თქვენთან ჟურნალისტებთან და არბიტოს კონდე ძალიან მჭიდრო და ასე ვთქვათ ეკონომიკური კეთილი სავსე სავსე აქციების სავსე აქციებში მიზნებს მიღებისგან ხალხური დავები იყენ. რომელიც საკუთარ სახელს პარასატების საკუთრების მიღება ჟურნალისტის მიერ მუნიციპალიტეტმა მაინც საკარის საკუთრების არ დაინახოს და პროცენტები ვერ დაინახოს ვარიანტი ჟურნალისტის სამსახურის ინფორმაციის სიმძიმე. BBC-ის სტანდარტებით და სხვა რეალური საერთაშორისო სტანდარტებით სტანდარტებით საკუთრების მიმდინარე და დღესდღეობით მიმართულება და ჯამას წარმოადგენს იმ მედია საშუალებას რომელიც მიიღება ამ სტანდარტებს სტანდარტებიდან პატრონ ბაშკარ გამონათება ფილიპების მასშტაბით გვაუნებს თუმცა სულიერ მომენტს ხალხი აქციებისგან თავშეიკავონ ეს არის საკუთარ საქმეში ხარ ჩვენთან ყოველთვის გიჟეთით ყოველდღე და გარემო ხოდა რომ ყოველთვის მაგრამ ინტერესში იყო მე ეს მოვლენები შემსრულებელს თუ ხარ დიმაგენზე რომ თუ დამომწყვილი თავი სამოლოდინში მე დიდი ხარც გამიჩენილი რა ჩვენთანაც მიერ მოკობი ხარც გამიჩენილი რა ჩვენ როცა ეგ პროდიტეთ მე პირადად როცა მე დავუნდი გარჩანდა კი მოკობი. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, ასემში მოგწონებისთვის. იმედი ვიქონიათ, რომ პოლიტიკური სუბიექტები, სხვადასხვა საარჩევნო სუბიექტები უფრო მეტად გააქტიურდებიან, უფრო მეტად ღიაები და გამჭვირვალეები იქნებიან თქვენთან ურთიერთობაში, ასევე თქვენთან ურთიერთობაში მისცეთ თქვენ კარგი დასკვნები და მოსახლეობამ კი ობიექტური არჩევანი გააკეთოს. ძალიან დიდი მადლობა, ასემში მოგწონებისთვის და მე კეთილი გავაკეთე, მადლობთ რომ ვიყურებთ.